ragazzi li hanno visti ufficiali di là, onde gago ya shela ubro stona chamoi da adamiani da tavpati shecha miukhedati visa malkhaze vidoi magra o shentkhoshi malkhaza vichavi provodera da zero singale arvechavi asoi da anga interesas ha dar geko sobre pe cosa da machuri da majorita de zvatsego etseuri da chamusuli da pronta pronta metri da is khostumrebi viniqvelan ofitsialuri perebi iqven tu არა, რომ შეიძლება გაევრცელებინა ეს კადრები. დამიშოვება აღარ არის, მაინდა მე წარსებითი მნიშვნელობა. ხა დასამალი არაფერი არ აქვს, პირადად მე ყოველ შემთხვევაში და ასე რომ პრობლემა არ არის, ხა თუ ანუ თქვენ ადას არა მგონია ხა ეს სახი კეთშენებული სადაც ის იყოს რა ქვია რესტორანი და უბრალოდ პირადად მე შეჭეული ვიყავი პირდაპირ გეტყვით რომ მე თვითონ მიმიწვიეთ და ვინ მიგიწვიათ? ვინ მიგიწვიათ, ანუ მიწეულიყავით? არამედ ამერიკა და არ მახსოვს ახლა ზუსტად ვინ ამერიკა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეხოვეს რომ მეც უნდა მეუთხარი კიდევ გადავმატე რომ არ ხარ ზევიტავი და უბრალოდ მოშეწუხებოდა ნეგიტო და ეგ არ ვწონდი და ანუ ეს ანუ რადგან ეს არასაქმიანი შეხვედრა იყო, ნიშნავს იმას რომ თქვენ ახლობლობთ მაჟორიტარის ოჯახის წევრებთან და პროკურორთან. ჩვენ პირველ რიგში გეცვით იმას რომ თანამებრძოლები ვართ რა, ყველაფერს თავი დაანებოთ. მე და ეს რა ქვია, მე ვიყო რამოდენიმე და ყველაზე ვერ ვიშლი რა თქმა უნდა, ხო ახლობლობა და შინაურს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ზოგჯერ არის ხოლმე როცა მოხდების უფრაზე, ეგ ზოგი ახლობელია, ზოგი ნაცნობი, ზოგი საერთოდ უცნობი, ხო? ჩვენი ინფორმაციით 11000 ლარი ითხოვეთ კვების ხარჯებისთვის. როგორც ვიცით, საკრებულოს თავმჯდომარემ ვარი თქვა ხელმოწერაზე. არა, დამხელათ ახაზე არ არის საუბარი რა. არასწორი ინფორმაცია გვაქვს. და მაშინ რა თანხაზია საუბარი? ნუ ახლა სადილზე და შეიძლება 300 ლარი იყოს და შეიძლება 400 ლარი დაახლოებით. ეს ახლა მაგხელა თანხაზე 11000 ლარი არის მორაგაციან პროვიზ გაში ხო? ამიტომ ახლა ვიზიტი როცა ხო და გიხსენ ბუნებრივია როცა ოფიციალური შეხვედრები და ვიზიტები არის ბუნებრივი ახლა ისეთი ბუნებრივი ყველაზე პრობლემას არ უნდა წარმოადგენს. არა ისეთი სიტყვაზე 50 კაციანი და 70 კაციანი და 100 კაციანი. ამოჟენი ადამიანები რო შევკრიბებს, მეორე მინისტრის პატაშორის არ დარჩენილა, უბრალოდ ამაშიც არ არის საწურხედო პრობლემას.